მსიდობის თქვენ უყუროთ მე სვიარხის საინფორმაციო სამსახურს ეს არის ახალი 6 საათზე სოსო კაციდაძესთან ერთად. უბედური შემთხვევა კიკეთში ძველი შენობის კედლის ჩამონგრევას 4 წლის ბავშვის სიცოცხლე შეეწირა. კიკეთის მოსახლეობის ნაწილი ამბობს, რომ ბავშვი შენობის ტერიტორიაზე მისი დემონტაჟის დროს იმყოფებოდა. ნაწილი კი ფაქტს სხვაგვარად ყვება, მათი განმარტებით შენობა ძველი იყო, ბავშვები ხშირად თამაშობდნენ. უბედური შემთხვევა კი გუშინ საღამოს მოხდა, როცა იმ ადგილიდან ბავშვების გაყვანას მამა შეეცადა. ნანგრევებში მოყვნენ გარდაცვლილის მამა და 10 წლის ბიძაშვილი, ბავშვის მამა ღუდუშაურის 10 წლის ბავშვი კი იაშვილის სახელობის კლინიკაში იმყოფებიან. ვინ ანგრევდა? ახაურები ბიჭები ანგრევდნენ. გადაიგი რატო? რატო ანგრევდნენ? რატო ანგრევდნენ? ეს ძელი ის იყო შენობა და დააპატარავეს. ხოდა. ეს უნდა დაანგრიეთ, რა კი შიფერი ისახრეს, ეს ყოველ შეს დააფარებდნენ და ბიჭ ამის გულისთვის ისახრეს. გამგეობა ანგრევდა? ყოველთვის გამგეობა. შენს მდგომარეობა იყო მძიმე, რადგან გრძელდებოდა მუცლის ღოსში და სისხლდენის კლინიკა. ბავშვს გაუკეთდა ოპერაციული ჩარევა. იყო თეძოს ნაწლავის ჯორჯლის დაზიანება, საიდანაც იყო სისხლდენა. სისხლდენა გაჩერებულ იქნა და ჩასწორდა მარჯვენა დიდი წვერის ძვლის მოტეხილობა. ძველი შენობა იყო და ეს რა ქვია, დაინგრა და შეკ ბავშვები იქვე თამაშობდნენო და ბავშვები და მამაკაცი მოყვა. ინციდენტი თერჯოლაში, ბიძინა ივანიშვილის სამურჩეველთან შეხვედრაზე, ინციდენტი ქართული ოცნების ლიდერის სამურჩეველთან შეხვედრაზე თავისუფალი მედია ჯგუფის გამოჩენას მოყვა. მედია ჯგუფის წარმომადგენლები აცხადებდნენ, რომ ბიძინა ივანიშვილისთვის რამდენიმე კითხვის დასმა სურდათ, მათ შორის იმის შესახებ, აღიარებდა თუ არა ის არჩევნების შედეგებს, თუ ქართული ოცნება დამარცხებულად გამოცხადდება. მედია ჯგუფის წარმომადგენლების მტკიცებით, ყველა სოციოლოგიური გამოკითხვით ქართული ოცნება არჩევნებში მარცხდება. ჯოლი შეხვედრების დეტალებით ახლა ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. ნოდარ, გისმენთ. დიახსოსო, ინციდენტამდე სანამ მედია ჯგუფთან ის ინციდენტი მოხდებოდა, რომელზეც შენ ისაუბრე ახლა, მანამდე კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა საკუთარი სამოქმედო გეგმა და ძირითადი პრიორიტეტები თერჯოლაში შეკრებილ ამომრჩეველს გააცნო. ბიძინა ივანიშვილმა ისაუბრა იმ ძირითად პრიორიტეტებზე, რომელსაც ქართული ოცნება ამომრჩეველს პირდება. ესენია სოფლის მეურნეობა, განათლება, დასაქმება და ასევე ჯანდაცვის სფეროები. ბიძინა ივანიშვილმა ასევე ყურადღება გაამახვილა იმაზე, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში უკვე საპასუხისმგებლო საჯარო სამსახური გახდება ბევრად საპასუხისმგებლო, ვიდრე ეხლა არის. ვალია ხელისუფლების რო იზრუნოს საქართველოს მოქალაქის ჯანმრთელობაზე და ჩვენ გვიდებით, იცოდეთ რომ ისეთი მოვა ხელისუფლება, რომ მხოლოდ თქვენ ზრუნვაზე და თქვენს ანგარიშ თქვენ წინაშე ანგარიშ მალდებულებაზე იფიქრებს და იზრუნებს. ვერცეთი ჩინოვნიკი ვერ გალახდება, რომ იცოდეთ. ვერცეთ ჩინოვნიკი ჩვენს ხელისუფლებაში ვერ ექნება თქვენზე კარგი შემოსავალი და თქვენზე კარგად ვერ იცხოვრებს. აი მას გმირდებით მე. მორჩება ეს გულაობა ჩინოვნიკების. ოღონდ საჯარო სამსახურში მოვიდნენ. არ იქნება ესეთი პრიორიტეტული საჯარო სამსახურში მოსვლა. ისეთი სამუშაო ადგილები შეიქმნება, საჯარო სამსახურში მოსვლა იქნება ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. უკვე შეხვედრის დასრულების შემდეგ კოალიციის ლიდერი ჟურნალისტებთან ჩამოვიდა და ის მზად იყო გაეცა იმ შეკითხვებზე პასუხი, რომელიც ჟურნალისტებს ექნებოდა. თავდაპირველად რამდენიმე მედია საშუალების წარმომადგენლებს აინტერესებდა კითხვაზე პასუხი, თუ როგორ შეაფასებდა იგი იმ შეხვედრებს, რომელიც ამომრჩეველთან ჰქონდა მას მთელი ამ დღეების განმავლობაში, თუმცა ამაზე კითხვის პასუხის შესაძლებლობა მედია ჯგუფის წარმომადგენლებმა კოალიციის ლიდერს არ მიცეს და ჟურნალისტებთან შეხვედრა ბიძინა ივანიშვილის უკვე კოალიციის ლიდერისა და მედია ჯგუფის ასევე ჟურნალისტებთან კამათში გადაიზარდა. რომელი ტელევიზია ხართ? თქვენ რომელი ტელევიზია ხართ? როგორ ერთმანეთს გავხართ ყველანი? როგორ ყველანი ერთმანეთს გავხართ? შილო, კულტურა ისწავლეთ, ელემენტარული ძილობა ისწავლეთ, ისე მოიქცეთ. მარტო თქვენთვის ნუსაუბრო, ნუსაუბ დაწყარდით, ეხლა თქვენ მოგეცემა საშუალება კითხვა დასო. რა ჩედით კაცო, რატო ლაპარაკობ პარალელურად? იმიტომ რომ მე მოვიყვანე. ჟურნალისტი უზდელი კი არ უნდა იყოს შილო. ჟურნალისტობა უზდელობას კი არ ნიშნავს. რატომ არის ბატონ ბიძინა? რატომ მიწადებს უზდელობა? რატომ? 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 რატომ?
იმ დონით არის აღშფოთებული უსამართლობით, იმ დონით არის მსგავსი ქცევით, რაც დააფუძნეს აი საუბრის საშუალებასაც რომ არ გვაძლევენ, სიცრუე, ძალადობა და სიხარბე, აი ეს ყველაფერი არის დააფუძნებული ერთი კაცის იდეოლოგიით. რატო გვაყენებს შეურაცხყოფას და ხეთიც გვიქნებ და უნამუსოს უწოდებ ჩვენს კოლეგებს. აი თქვენი დაცვა, ხალხს კრავს, უთხარ. დაცვასაც სამსახურია. ბუძალადობა, ძალადობა, დაცვა და დამკაცება. არჩენებს აგებს ამასაც სამსახურია. ნახეთ ვიყური ხარ, აი თქვენი ხარ და თქვენ აი ვარ. ნახეთ ვიყური ხარ, ჩახედეთ. ამ ინციდენტის შემდეგ ჩვენ სურვილი ჰქონდა გავსაუბრებოდით მედია ჯგუფის წარმომადგენლებს, თუმცა მათ ტერიტორია ისე დატოვეს, რომ ჟურნალისტებთან ურთიერთობა არ ქონია და მათ კომენტარები ჩვენთვის არ მოუწიათ. ხოლო კომენტარები ჟურნალისტებთან იმ ადამიანებმა გააკეთეს, რომლებიც დღეს აქ იყვნენ, ამ თერჯოლელმა ამომრჩეველმა გააკეთა და იმ პრობლემებზე ისაუბრა, რომლებიც მათაც უხებდა, რომელიც მათ კოალიციის ლიდერს გააცნეს. აი რასაც კვირდება უნივერსიტეტში ძალიან კარგი საქმე, ძალიან დაბალი არის შესაძლებელი გეგმა, აი დისბალანსი მოიწყო, ეს განხორციელდა პარალელურად სამუშაო კომისია შემოსული გაჭირებული ხალხი, ბალანსი აღდგება იმაში რომ ყველა ორგანო სწორია, ამ კარგად ძალიან მარტო მეკია სპასი 1000 სტუდენტი ვერ აფიქრებს ასაც ამას უნდა დროზე შევა დემონის კაცი უშველეს დემსა ძალიან გულჭირი გახდა ხალხის ცხოვრება, ის პრეზიდენტი ასე ეს იყო ბიძინა ივანიშვილის დღევანდელი შეხვედრა თერჯოლაში, იყო ბიძინა ივანიშვილის მეორე შეხვედრა, მან დღის პირველ ნახევარში პირველი შეხვედრა გამართა ტყიბულელ ამომრჩეველთან. დიდი მადლობა ნოდარ ჩაჩუას საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თერჯოლამდე ბიძინა ივანიშვილი ტყიბულის მოსახლეობას შეხვდა სიტყვით, გამოსვლისას მან უმუშევრობის პრობლემაზე და ქვეყნის საგარეო ვალზე გაამახვილა ყურადღება. ივანიშვილის მით 2003 წლიდან დღემდე ხელისუფლების კრედიტის სახით 6 მილიარდი აქვს აღებული და ახალმა კრედიტებმა საქართველოს საგარეო ვალი ორჯერ გაზარდა, რაც მოსახლეობის გადასახდელია. ივანიშვილის მით კოალიციის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ბიზნესი ზეწოლისგან გათავისუფლდება, რაც საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესებს. ისევე თქმით სირცხვილია, როცა ქართველი დედები საზღვარგარეთ სირიანის ღაურების ფასად დაბალ კვალიფიციურ სამუშაოს ასრულებენ. ქართული ოცნების ლიდერის განცხადები დღეს საქართველოსი სოციალური დახმარება ძირითადი შემოსავლის წყაროა და კოალიციის ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში დასაქმება პროფესიის მიხედვით მოხდება. ისევე თქმით დღეს საქართველოსი პენსია ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში ყველაზე დაბალია. ივანიშვილი აცხადებს, რომ უნდა დამთავრდეს სიცრუეზე, სიყალბეზე და ფასადურობაზე დაფუძნებული პოლიტიკა. ქართული ოცნების ლიდერის განცხადებით სააკაშვილი ბევრ საუბრობს, რომ კორუფცია აღმოიფხვრა, თუმცა საქართველოში ელიტარული კორუფცია მძვინვარებს. ჩვენ მაღალ ტექნოლოგიებზე დაფუძნებულ მაღაროებს არ ამუშავებთ და რაც მთავარია, ხელფასი გექნებათ ადამიანური და არა ის, რასაც დღეს იღებთ თქვენ, და კოდექსიც იქნება ადამიანური და მორგებული იქნება თქვენსა და თქვენს ინტერესებზე. შრომის კოდექსი, რომელიც ამ ხელისუფლებამ შემოიღო, აბსოლუტურად გამამართლებელია და აბსოლუტურად არ იცავს მუშის პოზიციას და იცავს მხოლოდ დამქირავებლის. და დღესაც როგორც კარგად მოგეხსენებათ, როგორც უნდათ ისე ექცევიან მუშას, ნებისმიერ დროს შეუძლიათ დაითხოვონ და ამით აშინებენ, რომ ხვალიდან შეუძლიათ სამსახურში აღარ მიიღონ და აიძულებენ, რომ მათ დაიჭირონ შესატყვისი პოზიციებიც. აი ეს მოერჩება, მეკმიდები თქვენ, რომ კოდექსი იქნება მორგებული მუშაზე პირველ რიგში და დაიცავს უფლებებს მუშა მოსამსახურის და არა ხელისუფლების. ასეთ უნდა იყოს შრომის კოდექსი. სოფლის მეურნეობის აღორძინებით ჩვენ შეგვიძლია ასეულობით 1000 ადამიანი დავასაქმოთ ძალიან მოკლე დროში. მე ძალიან კარგად მესმის, როდესაც ოპონენტები ვაგრძიკებდნენ, როდესაც პრიორიტეტად დავსახეთ ჩვენ, ერთ-ერთი პრიორიტეტი იყო სოფლის მეურნეობის აღორძინება, უდან გვიგიჟინებდნენ, რომ ეს არის ეკონომიკურად არც ისეთი მონგებიანი დარგი. და ესე შემდგომ კრიტიკას ახორციელებდნენ, თუმცა როდესაც ნახეს, რომ არაფერი არ გაუვიდათ და
უკეთესი მათ არაფერი არ გააჩნიათ, ჩვენი პროგრამა გადაიწერეს უსირცულოდ, ოთხზე გაამრავლეს და თვითონაც ამას იმეორებენ. რატო სოფლის მეურნეობა კიდე უბრუნდება იმას, რომ ყველაზე მეტი ხალხის დასაქმება სწორედ ამ დარგში შეიძლება. დაღუპულ ადამიანებს, მათ შვილებს აქვთ 45 ლარი პენსია. ხალხო, არ არის წიფული ერთ დროს აღდავებული ძლიერი სამრეწველო ქალაქი, არ არის ყუბლაშვილების ქალაქი, არ არის ბეჟუაშვილების, სააკაშვილის ქალაქი. ეს ჩვენი ქალაქია. ჩვენ და გალერტიანდეთ, ჩვენ ერთიანი საზოგადოება უნდა შევქმნათ, ყველა ქართველს უნდა ეცხოვრებოდეს და მათ რიცხვში ჟურნალისტები, რომლებიც დღეს ძალიან ხშირად სამარცხვინო და სიცრუეს აჟიტირებას და ტვინის გამორიცხვაზე მუშაობენ, იქაც ძალიან ხშირად ძალიან ძიმე მდგომარეობაა. თუმცაღა მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ, რომ მაქსიმალურად მოინდომონ და ჩადგნენ ხალხის სამსახურში. მოავრცელებენ სიცრუეს. ჟურნალისტი ვალდებულია ობიექტური ინფორმაცია გააშუქოს. დაიცავით კანონი, ჟურნალისტებსაც ეხება კანონი. პატრიარქმა მორწმუნეებს არჩევნების მოხლოებასთან დაკავშირებით ლოცვის გაძლიერებისკენ მოუწოდა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულთან დაკავშირებით სიონის საკათედრო ტაძარში წირვა აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ ილია მეორე მრევლს ქადაგებით მიმართა. მოგვიახლოვდა ჩვენ არჩევნები და მე მინდა ვთხოვოთ ყველას, მთელ საქართველოს, რომ გავაძლიეროთ მოცვები. მოძღვრებს მინდა ვთხოვო, რომ რაც შეიძლება ყოველ დღე შეასრულონ წირვა ლოცვების ტაძრებში. ერის ადამიანებმა იკითხონ სახარება და წმინდა დავითის ფსალმუნები და ღვთისმშობელი დედა არ დაუშვებს იმას, რომ ცუდი რამე ერგო საქართველოს. მიულოცავთ ყველას მარიამობას, ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის ლოცვა და ფარველობა არ მოგაყოლოთ თქვენ და მთელ მსოფლიოს. სრულიად საქართველოს. ქართული ოპოზიცია ობამას ადმინისტრაციის მწვავე საარჩევნო დავაში ჩაბმას ცდილობს. ამ სათაურით აქვეყნებს ვრცელ სტატიას ამერიკული გამოცემა ჰილი. როგორც სტატიის ავტორი ჯულიან პეკე აღნიშნავს, საქართველოს მთავარი ოპოზიციური პარტიის ლიდერი ყველაფერს აკეთებს იმის მისახსევად, რომ ობამას ადმინისტრაციამ 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების წინ კამპანიის პროცესში არსებული სავარაუდო დარღვევები დაგმოს. სტატიის თანახმად, კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი და საქართველოს ყველაზე მდიდარი კაცი ბიძინა ივანიშვილი ამბობს, რომ შეერთებული შტატები უნდა ესაუბროს მიხელ სააკაშვილს, რათა თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები უზრუნველყოს. ჟურნალისტმა ივანიშვილთან თარჯიმნის მეშვეობით სატელეფონო ინტერვიუც შეაძრა. სტატიის თანახმად, მთავრობა ივანიშვილს ბრალსდებს, რომ თავისი სიმდიდრის მნიშვნელოვანი ნაწილი სხვა ადამიანების საშუალებით ქართული ოცნების კამპანიისკენ მიმართა, რითაც პარტიების დაფინანსების კანონებს არღვევს. ჟურნალისტი ასევე აღნიშნავს, რომ საქართველოს მთავრობამ ივანიშვილი და მისი მხარდამჭერები 100 მილიონზე მეტი დოლარით დააჯარიმა. ჟურნალისტი ვრცელ მასალას ივანიშვილის ციტატით ასრულებს: „სააკაშვილის ყველაზე დიდი იარაღი იმის წარმოდგენაა, რომ ის დემოკრატია, თუკი შეერთებული შტატები ეტყოდა მას, რომ ის რასაც შენაკეთებ დემოკრატია არ არის, ერთადერთი რამ რაზეც სააკაშვილი დგას გაქრებოდა, მას არ აქვს ნავთობი, არ აქვს ფული, არაფერი არ აქვს მისთვის შეუძლებელი გახდებოდა პატივი არისა ამ განცხადებისთვის“, აღნიშნავს ივანიშვილი. ამერიკაში მცხოვრებმა ქართველმა ემიგრანტებმა დამატებით საარჩევნო უბნის გახსნის მოთხოვნით საქართველოს გენერალურ კონსულს მიმართეს. მათი თქმით, ყველაზე მეტი ქართველი ბრუკლინში ცხოვრობს და აუცილებელია მეგაპოლისის ამ ნაწილში საარჩევნო უბანი არსებობდეს. მით უფრო, რომ ხმის მიცემა სამუშაო დღეს მოხდება და ძალიან ბევრი ემიგრანტი ვერ მოახერხებს მანჰეტენზე გამგზავრებას. ასე მეტი ხელმოწერა წარმოადგენს ემიგრანტებმა, კანონით კი 20 ხელმოწერა საკმარისია იმისთვის, რომ დამატებით საარჩევნო უბანი გაიხსნას. საოცრებაა და პარადოქსთან გვაქვს საქმე. როდესაც ათასობით ადამიანი ცხოვრობს ერთ კონკრეტულ უბანში, ბრუკლინის ერთ კონკრეტულ უბანში, ნიუ-იორკში, არჩევნები უნდა ჩაატარონ ისეთ ადგილას მანჰეტენზე, სადაც ჩვეულებრივ ადამიანს მოსვლაზე შეიძლება 2 საათი. ამერიკის შეერთებულ შტატებში მცხოვრები ქართველი ემიგრანტების სახელით შევიტანეთ კოლექტიური განცხადება საქართველოს საკონსულოში ქალაქ ნიუ-იორკში. განცხადების თანახმად, რომელსაც 130-ზე მეტი ქართველი ემიგრანტი აწერს ხელს, ვითხოვთ კიდევ ერთი საარჩევნო უბნის გახსნას ქალაქ ნიუ-იორკში. იმდენად დიდია აქტივობა ბრუკლინში მაცხოვრებლების, რომ ჩვენ უფლება გვაქვს კანონისა და კონსტიტუციის საფუძველზე, რომ CSCOM გაითვალისწინოს ჩვენი მოთხოვნა და უფლებები ყოველგვარი დაბრუნება.
გაკოლებებისა და გართულების გარეშე და აკმაყოფილოს ქართველი ემიგრანტების მოთხოვნები უბნის გახსნასთან დაკავშირებით. ჩვენი მოთხოვნა განპირობებულია იმით, რომ საარჩევნო დღე დაინიშნა ორშაბათზე. ორშაბათ დღეს ქართველ ემიგრანტებს არ შეუძლიათ მოსვლა 70 კილომეტრის დაშორებით მანჰეტენზე. საპროტესტო აქცია გამართეს პარიზში მცხოვრებმა ქართველებმაც. ნუ დაგვაკარგინებთ სამშობლოს ამოთხოვნით ემიგრანტებმა პარიზში მარსის მოედანზე აქცია გამართეს. აქციის მონაწილეებმა კიდევ ერთხელ მიმართეს საქართველოს ხელისუფლებას და მოუწოდეს აღდგეს მათი კანონიერი უფლებარათა. თითოეულ მოქალაქემ მოახერხოს არჩევნებში მონაწილეობა და თავისი სამშობლოს ბედის გადაწყვეტა. ემიგრანტები მიიჩნევენ, რომ ხელისუფლება მათი საარჩევნო ხმების ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ გამოყენებას აპირებს. მე ვფიქრობ, რომ თითოეული ჩვენი ხმის დაკარგვითა და საერთოდ უსამართლოდ ჩატარებული გაყალბებული არჩევნების შედეგია ჩემი და მრავალი ჩემნაირი სამშობლოს მოწყვეტა და უცხოეთში გადახვეწა. ანუ მე ჩემი ხმის დაკარგვით აი ამ ბავშვს უკარგავ სამშობლოს. ანკეტა შედგება პარადოქსული ქვედანაყოფებისგან. მოგეხსენებათ, ქართული ემიგრაციის დიდი ნაწილი ან თავშესაფარს ითხოვს საფრანგეთში, ან პოლიტიკური ტოლვილის სტატუსი აქვს. ამ პირველისთვის სარისკოა დააფიქსიროს თავისი მისამართი, რასაც ითხოვს ანკეტა, ხოლო რაც შეეხება იმ ადამიანებს, ვისაც პოლიტიკური ტოლვილის სტატუსი აქვს, მას არ იცავს საფრანგეთის ხელისუფლება, მხოლოდ საქართველოს ტერიტორიაზე. ეს ანკეტა, რომ შეავსო და ჩააბარო, საჭიროა საქართველოს საელჩოსთან ურთიერთობა. ქართული ოცნების წევრი არაო, არ დამცალდა წევრობა, მაგრამ ხშირად დავდიოდი მის მიტინგებზე, სადაც იყო, სადაც შემეძლო, თბილისში იყო, რუსთავში იყო, ხშირად და ძალიან ახლოს დგას ჩემთან, ჩემ იდეებთან, მაგრამ სამწუხაროდ მომიხვდა დატოვება ქვეყნის. ნაციონალური მოძრაობის სიმბოლური შეწირულობები და ხუთიანები 45,555 ლარი ყოფილი ეკონომიკის მინისტრისგან მართველ გუნდს. კახა ბენდუკიძე მეცხრე არხთა საუბრისას ამბობს, რომ ხუთი ხუთიანი შეწირულობაში განგებდა ამთხვია. ასევე სიმბოლური დატვირთვა მიანიჭა საკუთარი პარტიისთვის გადარიცხულ 5,555 ლარსა და 50-ათს დეპუტატმა პეტრეცის გარიშულმაც, რა სიმბოლური დატვირთვა აქვს ნაციონალური მოძრაობისთვის გადარიცხულ თანხებს და რომელმა პარლამენტარმა რამდენი ლარი შესწირა საკუთარ პარტიას. ნახეთ ცლა 9 საათზე ჩვენ სიუჟეტში. ნაციონალური მოძრაობის სიმბოლური გადარიცხვები. კახა ბენდუკიძე 45,555 ლარი. პეტრეთის კარიშვილი 5,555 ლარი და 50 თეთრი. ვლადიმერ გურგენიძე 60,000 ლარი. პავლე კუბლაშვილი 7,000 ლარი. გოკა გაბაშვილი 5,900 ლარი. ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ფონდში ჩარიცხულ 315,000 ლარს შემომწირველებს უკან დაუბრუნებს. საუბარია იმ ხუთ ფიზიკური პირის მიერ გადარიცხულ თანხებზე, რის გამოც თავად შემომწირველები გადარიცხული თანხების ხუთმაგი ოდენობით 1,575,000 ლარი დაჯანებდნენ. როგორც მართველი პარტიის პრესპიკერმა ჩიორა თაქთაქიშვილმა განაცხადა, პარტია შემომწირველთა მიერ ჩარიცხულ 315,000 ლარს მათ უკან უბრუნებს. მისივე თქმით, დღეიდან პარტიის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდება დეტალური ინფორმაცია, სადაც ასახული იქნება საარჩევნო ფონდის ანგარიშებზე ჩარიცხული შემოწირულობები. რომ სახელმწიფო აუდიტი სამსახურმა პოლიტიკური გაერთიანება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის უკანონო შემომწირველების მიმართ სანქციის გამოყენების თაობაზე თბილისის საქალაქო სასამართლოს მიმართა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მითითებისთანავე პარტიამ მიიღო გადაწყვეტილება 315,000 ლარი უკან დაუბრუნოს შემომწირველებს. მომავალში ერთიანი ნაციონალური მოძრაობა იხელმძღვანელებს ამ გამოცდილებით და ეს გახდება ჩვენთვის შემდგომი პრაქტიკის დახვეწის საფუძველი. სწორედ ამიტომ დღეიდან ჩვენს საიტზე განთავსებული იქნება დეტალური ინფორმაცია იმ შემოწირულობების შესახებ, რომლებიც საარჩევნო კამპანიის პერიოდში იქნა განხორციელებული ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ფონდის ანგარიშზე. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის გადაწყვეტილებას ეხმაურება გიგანასარიძე. ორგანიზაცია საქართველო არ იყიდება წარმომადგენელმა მეცხრე არს განუცხადა, რომ ორგანიზაციის დამფუძნებლებმა შესაბამის დოკუმენტაციაში არასახეს ვიდეოკლიპების ორგანიზაციისთვის შეწირვის ფაქტი, რაც მოგელაძის უწყების გადაწყვეტილების საფუძველი გახდა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში კი აცხადებენ, რომ კანონდარღვევა გამოიხატა იმაში, რომ იურიდიულმა პირმა საქართველო არ იყიდება პოლიტიკურ სუბიექტ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას ვიდეოკლიპები შესწირა. მოქმედი კანონმდებლობით კი იურიდიულ პირს პოლიტიკური პარტიისთვის რაიმე სახის შეწირულობის განხორციელება ეგზალება. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა საქართველოს არ იყიდებას მიმართ შეადგინა ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმი, რომელშიც ორგანული კანონით განსაზღვრული სანქციის ოდენობა შეადგენს 5,000 ლარს. სამართალდარღვევის საქმე განსახილველად საქალაქო სასამართლოს გადაეგზავნა. აქ დავას საგანს წარმოადგენს ის, რომ მე და ირაკლი ლექვინაძემ კლიპების დამზადების შემდეგ
ჩვენი ვეგლიპები შევწირეთ ჩვენსავე ორგანიზაციას, საქართველოს არიყიდებას, გავაფორმეთ შესაბამისი ხელშეკრულებები, ოღონდ მოცემულ ან კანონით გათვალისწინებულ დროში არ დეკლარაცია არ მოგვიხდენია ამ დოკუმენტების, ანუ მცირე უზუსტობა მოხდა. ჩვენ ვთვლიდით, რომ ეს თვეში ერთხელ უნდა მოხდარიყო, თურმე აღმოჩნდა, რომ ამ მსგავსი ხელშეკრულებებიც უნდა დეკლარირდეს ხუთი დღის ვადაში და სწორედ ამაზე გვედავება აუდიტის სახელმწიფო სამსახური. ინა ისტორია რაც მოყვებოდა ამ საქმეს, ხო? აშკარად გვაჩვენებს, რომ ეს ფიზიკური პირის მიერ გაკეთებული შემოწირულობა არ არის, ეს არის იურიდიული პირის მიერ გაკეთებული შემოწირულობა და მხოლოდ მაშინ, რაც ჩვენ რაღაცას ვთქვათ, ბრალდება წაუყვანეთ ეს ორგანიზაციებს, ამ ორ ორგანიზაციას, მას შემდეგ შეცვალეს თავიანთი აზრი და თქოს, რომ ეს არის არა ორგანიზაციებს შორის ურთიერთობის საგანი, არამედ არის ფიზიკური პირის შემოწირულობა, რაც რა თქმა უნდა მათ ასე ვთქვათ ქმედებას არანაირად არ ამსუბუქებს. პარლამენტის შენობის დაცლის პროცესი გრძელდება. ილია ჭავჭავაძის სახელობის დარბაზში სკამებისა და ტრიბუნის დაშლა ამჟამად მიმდინარეობს და ხვალდასრულდება. უკვე დაცლილია პირველი რესპუბლიკის დარბაზი. პარლამენტის წევრი დიმიტრი ლორთქიფანიძე ასხადებს, რომ პარლამენტის გადატანის პროცესი, მათ შორის დარბაზების დაცლით, პარლამენტის რეგლამენტი ირღვევა. უმრავლესობის წევრის დავით არჩიაშვილის აზრით კი ამ პროცესში კანონსაწინააღმდეგო არაფერია. მის რაც აქ ხდება, გარდა იმისა, რომ არის ვანდალობა და ბარბაროსობა, არის ამავე დროს უკანონო ქმედება, ვინაიდან საქართველოს პარლამენტის ადგილსამყოფელი, საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის თანახმად, რომელსაც კანონის ძალა გააჩნია, გახლავთ საქართველოს პოლიტიკური დედაქალაქი თბილისი, რუსთაველის გამზირი ნომერი 8. ზუსტად ასეთი ჩანაწერი არსებობს საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის მეოთხე მუხლში. პირველი კანონით არის განსაზღვრული, რომ შენობების დემონტაჟი იქნება თუ რაღაცა რესტავრაცია თუ გადასვლა ერთი შენობიდან მეორეში, აი ეს რომელი კანონით არის განსაზღვრული. შენობებში რემონტი არ არის რეგლამენტის საქმე. თქვენ ყურებთ ახალ 6 საათზე მკვლელობა ფონი ჭალაში შეყვარებულთან შესახვედრა. საცხოვრებელი კორპუსიდან გასული 17 წლის გოგონა ცეცხლას როლი არაღით დაჭრილი იპოვეს. იგი ორი დღის წინ საავადმყოფოში გარდაიცვალა. გარდაცვლილია მისი 21 წლის შეყვარებულის. არასრულწლოვანი გოგონას ოჯახის წევრები დარწმუნებულები არიან, რომ ყოფილმა შეყვარებულმა ეჭვიანობის ნიადაგზე ჯერ გოგონა მოკლა და შემდეგ თავი მოიკლა. მკვლელობის ადგილზე ნაპოვნია იარაღი, რომელიც უკვე გარდაცვლილ ეჭვმიტანილს ეკუთვნოდა. ფონი ჭალაში მომხდარი ტრაგედიის შესახებ ვცლად 9 საათიან გამოშვებაში. ძალიან ხშირად ყამათობდნენ ხო? შორდებოდნენ, რიგდებოდნენ, შორდებოდნენ, ისევ რიგდებოდნენ. რაზე შხუბობდნენ? ეს არ ჩაიცვა, ეს მაიკა არ ჩაიცვა. შენ დიშვილთა რატო გადახვედი? მეზობელთა რატო ახვედი? ჩადი ამ საჩის სახლში. მარიამობის დღესასწაულო წირვალოცვა გამართა გერგეთის სამებაში. დღესასწაულთან დაკავშირებით სტეფან წმინდის ქართული ოცნების შტაბის ახალგაზრდული ფრთისწევრებმა რაიონის ყველა მოქმედი ტაძრის მოლოცვის შემდეგ საქართველოს დიდების ხატი გერგეთის სამებაში ააბრძანეს. ჩვენ ოცნების ახალგაზრდულმა ჩამოაბრძანეთ თბილისი და საქართველოს დიდების ხატი, ჩვენში მოილოცეთ მთელი ეს ტაძრები, მოქმედი ტაძრები და მარიამბას ჩამოაბრძანეთ სამებაში. საქართველოს დიდების ხატი და ამ ხატის ძალი და მადლი წარავდეს ხელს უულიათ საქართველოს. მოილოცეს პასპეკის რაიონის ყველა მოქმედი ეკლესია და მონასტერი და მათ ჰქონდათ ესეთი ასევე იდეა, რომ მარიამების ბრწყინვალე დღესასწაულს დაამთავრებდნენ მოლოცვას და ხატს დააბრძანებდნენ სამების ეკლესიაში. აი დღესაც ჩვენ ყველა აქ ვართ, ამ ბიჭებმა ეს განახორციელეს და ვერც მოქნას ყველა ამათი ოცნება ასრულებულიყო. იერუსალიმიდან თბილისში კი ანჩის ხატი ჩამოაბრძანეს. ხატს რუსთაველის ძეგლთან სხვადასხვა ეკლესიის მრევლი შეეგება, რის შემდეგაც ანჩის ხატი ხელოვნების მუზეუმის წინ არსებულ სამლოცველოში დედნის სიახლოვეს დააბრძანეს. სიზმინდეების წინაშე საბედრებელი პარაკლისიერისა და ეკლესიის გაძლიერებისთვის აღევლინა. ევანდელი დღე მინდა მიულოცო მარიამობა და ანჩის ხატობის შემოსვლა ქართველებს. სიკეთე ქონოდეს და უფლის ადიდებელი აი ეს გზა, რომელიც რუდუნებით კეთდება წლების მანძილზე, ფრისხალობით გვინდა რომ შეეწიოს ჩვენს აი ამ დღევანდელ კიუნეულ მდგომარეობას საქართველოში, რაც ხდება და უფალი ყოფილიყოს ჩვენი შემწე. დღეს ღვთისმშობლის მიძინება სრულდება გზა იერუსალიმიდან თბილისამდე, რომელიც დედანმა განვლო საქართველომდე.
აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებში მონაწილე საარჩევნო სუბიექტებისთვის რიგითი ნომრები განისაზღვრა. საკითხი უსკოს ხდომაზე დამტკიცდა. საარჩევნო სუბიექტებს მიეცათ შესაძლებლობა გამოიყენონ იგივე ნომრები, რაც საქართველოს პარლამენტის 2012 წლის არჩევნებში მონაწილეობისთვის მიენიჭათ. სუბიექტებს, რომლებიც მონაწილეობენ უმაღლეს საბჭოს არჩევნებში, მიენიჭათ რიგითი ნომერი. ძირითადად ეს არის ნომრები, რომლითაც ისინი მონაწილეობენ საქართველოს პარლამენტის არჩევნებში. გამონაკლისია მხოლოდ ერთი საარჩევნო სუბიექტი, ეს არის დემოკრატიული სიმართლის პარტია, რომელიც არ მონაწილეობს საქართველოს პარლამენტის არჩევნებში და მონაწილეობს მხოლოდ აჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნებში. პოლონეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი დარეჯენ ჩხეტიანი სოფელ დისველის მოსახლეობას შეხვდა. მან სოფლის პრობლემები მოისმინა და ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამაზე ისაუბრა. ჩხეტიანმა ადგილობრივებზე პოლიტიკური ნიშნით ზეწოლის ფაქტებზე გაამახვილა ყურადღება და ხელისუფლება სამგვარი ქმედებების შეჩერებისკენ მოუწოდა. შეხვედრის შემდეგ კოალიციის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა და პოლონეთის შტაბის ხელმძღვანელმა დავით შართოლანმა სოციალურად დაუცველი ოჯახების საცხოვრებელი ფართები მოინახულეს. არ წასული ქართულ ოცნებაში, არ უნდა წავსულიყავი, სოფლის მტერი ვარ. რად გამომაცხადა? აქედან უნდა წახვიდეო. ისე გამოდის ამ სოფელში ვერ იცხოვრებო. მამაჩემსაც დაემუქრე, რომ ჩავქოლავთ ამ ქვებითო. მე მინდა მიმართო ამ სოფლის წმუნებულსაც და რაიონის გამგეობასაც, რომ ნუ აყენებენ ადამიანებს შეურაცხყოფას და ნუდევნიან მათ პოლიტიკური და განსხვავებული აზრის გამო, თორემ 1 ოქტომბრის შემდეგ აუცილებლად კასრად და მთელი კანონის სიმკაცრით მოეკითხებათ მათ ეს ადამიანების დამცირება, დაჩაგრო და შეურაცხყოფა. მოსახლეობა არის ძალიან გაღიზიანებული ამ დაშინების გამო, მაგრამ თქვენს დარწმუნდით იმაში, რომ როგორი მხარდაჭერა გვაქვს, რომ მათ ჩვენ მხარდაჭერაზე კი არ არის საქმე, მათ უნდათ უკეთესი ცხოვრება, მათ უნდათ ელემენტარული ყოფითი პირობების გაუმჯობესება. მარიამობის დღესასწაული მიულოცეს მოსახლეობას ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის წევრებმა. სამგორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა მაგდა ანიკაშვილმა მარჩენალ დაკარგული მრავალშვილიანი ოჯახი მოინახულა და სოციალური პრობლემების მოგვარების გზებზე ისაუბრა. მოსახლეობას მარიამობა კრწანისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ზაზა გაბუნიამაც მიულოცა. მან სამშობიაროში ახლა დაბადებული მარიამ პავლიაშვილი მოინახულა. მოვინახულე პატარა მარიამ პავლიაშვილი, რომელსაც მიულოცე უდიდესი დღესასწაული ყოველდღიურ წმინდა ღვთისმშობლის მიძინებისა. მიულოცე მას, მის ოჯახს და აქვე მინდა ბრწანის, თბილის და სრულიად საქართველოს მიულოცე მარიამის უდიდესი დღესასწაული. მე და პატარა მარიამი ყველა მარიამს, მათ ოჯახებს, მათ ახლობლებს ვულოცავთ ამ დღესასწაულს, მინდა ყველას დიდი სიკეთე და სიყვარული უსურვო. მარიამის ოჯახს აქვს მარჩენალ დაკარგული სტატუსი, რაც დღეს ითვალისწინებს მიზერულ დახმარებას სახელმწიფოს მხრიდან. არც ერთ ოჯახს, რომელსაც თავის სტატუსი ეს თანხარყოფნის იმაში, რომ ელემენტარული პრობლემები მოაგვაროს. დავით ბაქრაძემ კახეთის რამდენიმე რაიონში დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა. საგარეჯოში გია ჩალათაშვილი, სიღნაღში ლევან ბეჟაშვილი, გურჯაანში გიორგი ღვინიაშვილი და ლაგოდეხში გიორგი გოზალიშვილი. პარლამენტის თავმჯდომარემ ადგილობრივებთან ნაციონალური მოძრაობის წინასაარჩევნო პროგრამაზე ისაუბრა და განაცხადა, რომ მათი მაჟორიტარობის კანდიდატები საკუთარი რაიონების პრობლემებს კარგად იცნობენ და მზად არიან არჩევის შემთხვევაში მეტი სარგებელი მოუტანონ მოსახლეობას. დღეს წარადგინეთ მაჟორიტარობის კანდიდატები კახეთის 4 რაიონში, კერძოდ საგარეჯოში, გურჯაანში, ლაგოდეხში და სიღნაღში. ყველა ამ რაიონში არჩევის კრიტერიუმი იყო თავი, რომ ჩვენმა წარდგენილმა კანდიდატებმა ყველგან უნდა იცოდნენ ადგილობრივი პრობლემები, უნდა ისმოდეთ ხალხის გაჭირვება, უნდა იცოდნენ რა არის გასაკეთებელი მათ რაიონებში და კახეთში ზოგადად და უნდა შეეძლოთ საქმის გაკეთება. სიღნაღს ჭირდება რეაბილიტაციის პროცესის გაგრძელება, ქალაქსნოს ჭირდება ის, რომ მან დაიბრუნა სავაჭრო სამრეწველო ფუნქცია და ქალაქში მოწესრიგდეს კომუნიკაციები, წყალგაყვანილობა, გზები და ასე შემდეგ. ჩვენ სოფლებს ჭირდება გაზი, წყალი, სხვა კომუნიკაციები, ამიტომ ჩვენ ვიმუშაოთ მუხშაოთ იმისათვის, რაც შეიძლება მეტი სარგებელი ნახოს ჩვენ მოსახლეობამ. ჯგუფში ნისმორიგი კონცერტი რუსთავში კი დაახლოებით 1 საათში დაიწყება. კონცერტი პროექტ ერთი ხმის ფარგლებში შედგება, ერთი ხმა, რომელიც გადაწყვეტს ჩვენს საერთო მომავალს, ასეთია ჯგუფშინისა და ქართველი ემიგრანტების პროექტის მთავარი მესიჯი. ემიგრანტები მიმართავენ საქართველოსა და მის საზღვრებს გარეთ მოღვაწე ხელოვნების სფეროს წარმომადგენლებს მოუწოდონ საქართველოს მოსახლეობას 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობისკენ. შინის პირველი კონცერტი 24 აგვისტოს სუგდიდში გაიმართა. გერჯერობით ყველაფერი მშვიდობიან გარემოში მიმდინარეობს. საორგანიზაციო საკითხებში რუსთავის მერია ძალიან კარგად თანამშრომლობდა აქამდე. იმედია აწიც ესე გაგრძელდება.
ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია. მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური თავი გამარჯვებით 29-ზე დაბრუნდება.